საქართველოს მთავრობის საკოორდინაციო საბჭოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებისა და რეკომენდაციების შესაბამისად, შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტო დღეიდან გარკვეული სერვისების შეზღუდვას იწყებს და ახალ სამუშაო გრაფიკზე გადადის. ახალი რეგულაციების მიხედვით მოქალაქეები დროებით ვერ შეძლებენ ისარგებლონ როგორც თეორიული, ასევე პრაქტიკული გამოცდებით, გარდა იმპირებისა, ვისაც უკვე დაჯავშნილი ჰქონდა მართვის უფლების მისაღებ თეორიულ გამოცდას ელექტრონული რიგი, ან ჩაბარებული ჰქონდა თეორიული გამოცდა და აბარებდნენ პრაქტიკულ გამოცდებს. მათ საშუალება აქვთ ყოველდღე შაბათკვირის გარდა ისარგებლონ შესაბამისი მომსახურებით. ასევე სრულად იზღუდება ცეცხლსასროლი იარაღის რეგისტრაციასთან დაკავშირებული პროცედურები. რაც შეეხება სხვა სერვისებს, მოქალაქეებს შესაძლებლობა აქვთ მიმართონ მომსახურების აგენტოს სტრუქტურულ ერთეულებს მხოლოდ ორ შაბათს, ოთხ შაბათს, პარასკევსა და შაბათს, სატრანსპორტო საშუალების რეგისტრაციის, გამბაჟების, ექსპორტის და რეექსპორტის პროცედურების განსახორციელებლად. ასევე ცნობების გაცემა შესაძლებელია მხოლოდ ელექტრონული განაცხადის შევსების საფუძველზე.